მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვითამაშებთ ასოციაციობანას, რაც იმას ნიშნავს, რომ პროდიუსერი გვეტყვის ერთ საწყის სიტყვას, ჩვენ კიდევ ვეცდებით ამ სიტყვაზე მოგვივიდეს ერთი და იგივე ასოციაცია. დავიწყოთ. ტროტუარი. ერთი იდეა მომივიდა ეგრევე. და ვთქვათ, არ დაფიქრდე ბევრი რა. 3 2 1 ტოტო. ტოტო ტროტუარი გავაკეთე რაც დავადიდე. კაი, ეს მარტივი იყო. ძალიან მარტივი, ძალიან იზამო. შემდეგ ენოტი. ენოტი? ძალიან მარტივია, ეგრევე, რაც გახსენდა. ენოტი. ისა 3 2 1 რაკეტა. რაკეტა. კონდიციონერი. 2 1 ზაფხული. ცელსიუსი? ვახ, რატო გაპიარდა უცბად რა რაღაც კომპანია. ჩვენს ვიდეოში. კარგი. იქნებოდა გვასწავლე. ცელსიუსი და ზაფხული. 3 2 1 მაფია. სიცხე და მაფია. მაფია, სიცხე და მაფია. კაი, მივედით უკვე. კარგი. 3 2 1 სიცილია. არა. სიცხე და მაფია, ოთახი რატო? მაფიის ოთახში სიცხე. არ ცხელ, ჩვენ მაფიის ოთახში არ ცხელა, იმიტომ რომ მაგარი კონდიციონერები გვაქვს ჩვენ. ოპა, ოთახი და სიცილია. გია, ოთახი და სიცილია. ოთახი და სიცილია. 3 2 1 თეატრი. ახლოს იყო, კაი. ცირკი შენი, იმიტომ რომ სიცილი სიცილზე წახვედი? მე თეატრზე სხვა რამეზე წავედი. სიცილიაზე რო თეატრი რო უყურებთ. მე მან წავედი და მეთქი მაგეთ წავიდოდა. ოთახი რო თან. რა ვთქვით? თეატრი და ცირკი. ცირკი. დაფიქრდი. თეატრი და ცირკი, როგორ დაფიქრდი? დაფიქრდი, გაიხსენე რაღაცა. თეატრი და ცირკი. კაი, 3 2 1. სახლი და დრაკონის სახლი. დრაკონის სახლი და დამბო. კაი, კაი, შეიძლება. როგორ დავაკავშიროთ? აუ, სო, კაი, 3 2 1. ფრენა. იო. თირკმელი. თირკმელს ეგრევე ერთ სიტყვით ვერ დავაკავშირებთ ესეთ. თირკმელი? არა, არა, არა. მასეც ვერ მივიდა მასეც. კაი. კაი. ბიჭო, რამე თირკმელთან ასოცირებული. კაი. და იქიდან გავაგრძელოთ. 3 2 1. გადანერგვა. ღვიძლი და გადანერგვა. კაი, კაი, ღვიძლი და გადანერგვა. კარგი. 3 2 1. რეგენერაცია. რეგენერაცია. ღვიძლი ხო ერთადერთი ორგანოა, რომელსაც რეგენერაცია შეუძლია და ეგეც რატო ვიცით, გუშინ სად წავკითხეთ? ეგეც ქოროს ქვიშში იყო. ეგეც ქოროს ქვიშში იყო. ბიჭო, ქორო, საღოლტო. რეგენერაცია და ოპერაცია. კაი, 3 2 1. კასტრაცია. არა, არა. რაციაზე წავედი, მაგრამ კასტრაცია რატო ვთქვი? ანუ ქასტ რაციას რო დაქასტრა, რაციის როლზე რო აიყვანენ ვიღაცას, ქასტ რაცია. კასტრაცია და რაცია. 3 2 1, მსახიობი. ქასტ რაციას რო რაცია ჩამო ქასტ და ბიჭო, არა. რა უნდა გეთქვა? ია უნდა მეთქვა. აი არა, სო არა. შემდეგი. ანუ ია და მსახიობი. წავიდა. ვინმე მსახიობი ია, ხო? წავიდა სამი. არ მახსენდება არა. ია? აა, ეს რა გვარია რა? გამახსენდა. ია, კაი, სო ვიცი. 3 2 1 ფარულა. ფარულა. თირკმელი და ია ფარულავამდე როგორ მივედით? ვერ ნახი. თაწმინდა. აუ. არა, ვერ გავიგე. კაი, 3 2 1. ეშმაკის გორბალი. კაი იყო და ყველამ გადათქვა. კაი იყო. ანძა და ეშმაკის გორბალი. კაი, მე მაქვს ერთი იდეა. ანძა და ეშმაკის გორბალი რა აქვს საერთო? 3 2 1 კონსტრუქცია. აა, ნათება და კონსტრუქცია. ნათება და კონსტრუქცია. კარგი. ნათება და კონსტრუქცია. კაი, 3 2 1 სინათლე. ეიფელის კოშკი შეიძლებოდა. სინათლე და ეიფელის კოშკი. სინათლე? სინათლე ვთქვი? სინათლე და ეიფელის კოშკი. კაი, დავაი. ოღონდ წესით ვერ მივხვდებით, მაგრამ გადავაგრძელებთ რა. კაი. 3 2 1 გარგამელი. გარგამელი? ეიფელის კოშკიდან ხო იმას შვებოდა იმ მაგიას გონი თუ სწორად მახსოვს რა. ვინტაჟური. ვინტაჟური. ვინ არის სტაჟური? ვინ არის სტაჟური და არყის ნაჟური. ვინტაჟურზე მახსენდება, კაი. 3 2 1 ბილიარდი. ტანსაცმელი და ბილიარდი. ტანსაცმელი და ბილიარდი. შეიძლება. დაფიქრდი, დაფიქრდი. ტანსაცმელი და ბილიარდი. ტანსაცმელი და ბილიარდი. 3 2 1 მწვანე. რვიანი ხატია ხოლმე ტანსაცმლებზე. არ ვიცი. აა, ოკეი. მწვანე რვა. ო! ო! მწვანე და რვა, იდეალური კავშირია მწვანე და რვა. მწვანეს და რვას აქვს იდეალური კავშირი. კაი. 3 2 1 მილი. უსასრულობა. მილი, მილი. აა. რვა მილი და მწვანე მილი. აი. კაი, უსასრულობა და მილი, ხო? უსასრულობა მილი. მილი. დავაი მიდის 3 2 1 ბობი ბრაუნი. და თან ხო ჩვენ ხო არასდროს არ გვეცოდინება როგორ მოკვდა თუ ანუ ცოცხალია რა, უსასრულობა. აი ერთი წარმის გატოკება იყო რომ და ჩვენ რო გვისწორდება, ხალხსაც ესე გაუსწორდება. აი მახარ და კალა რო თამაშობენ ხოლმე და ერთმანეთს რო ანიშნებენ ხოლმე და აი იმას მოგვივიდა. აი იმას ჩვენ ოღონდ შუაში არა. ძალაუნებურად, აი უცბად მე მიყურებ და უცბად წამის მესმები გაიხედა აქეთ სადაც Stranger Things-ის პოსტერები გვიყრია, გვილაგია ბევრი და მეთქი ოპა მილი საწყალი კუ რატო ოცებთ ბაკანი გაუტყდება. მაგრამ ზოგადად რო იცოდეთ, კუს ბაკანი არის იმდენად მყარი, რომ ესე მარტივად არ ტყდება, მანქანის გადალოცვას კი გაუძლებს. თუ რა თქმა უნდა კუ არ გარდაიცვალა და მერე უკვე გამომხმარი არ არის. როგორც აი მაგალითად ადამიანს თავზე ჩაფხუტი რო ეფაროს და რო დაარტყავ, ჩაფხუტს შეიძლება არაფერი მოუვიდეს, მაგრამ თავის ქალა აეხადოს. თან თუ ვიწრო გაქვს ჩაფხუტი, შვილის თუ გიკეთია. ხო. და შენი ძმა რო გიკეთებს. და მე რო აღარ გაიცინებს არასდროს. წითელი. რა შეიძლება იყოს წითელი? მე ორი ვარიანტი მაქვს. აი 3 2 1 ქუდი. სისხლი. ქუდი და სისხლი. 3 დაიცა. ქუდი და სისხლი. კაი. რა ვთქვა, ალბათ არ ვიცი. კაი. თქვი. კაი. 3 2 1 ბელორი. ქუდი და სისხლი, კაი იყო. ფაროსანა. ფაროსანა. არა. ფაროსანაზე ეგრე ვერ მივიდივარ. არა. ვისი ანა? ფაროსანა, ხო? 3 2 1 იასნია. აა შეიძლება და შილდი, ფარო, შილდი და იასნია შილდი, ხო? იასნია. შილდი. კაი. 3 2 1 აგენტები. ფაროსანა. ხო, იასნია იმიტომ ვთქვი, რომ ფაროს ანა და იასნია. ხანჯალი. ნუ აღარ დამარცვლო, არაფერი არ დამარცვლო. კაი. 3 2 1 რაინდი. ცეცხლი და რაინდი. 3 2 1 დრაკონი. დრაკონი და ჯოკერი. დრაკონი და მოდი გავცეთ მაგ სამყაროს რა. რამე ისა. ხო. 3 2 1 ჯამბაზი. ო! შრეკი და სო, მაგეც მივდიოდი მეც. ჯამბაზი მაგიტო ვთქვი. 3 დაიცა. შრეკი და ჯამბაზი. შრეკი და ჯამბაზი. კაი. 3 2 1 რუმპელი. რუმპელშტილცკინი. აა. შენ რა თქვი? ვირი ვთქვი. ვირი. არა. რუმპელშტილცკინი და ვირი. რუმპელშტილცკინი და ვირი. კაი. 3 2 1 პატარა. პატარა ორცხობილა ვაიმე. კაი, ერთი იდეა მომივიდა. პატარა ორცხობილა. ანუ მაგ პერსონაჟის სახელი არ მახსოვს უბრალოდ. აა, ეგ, არა, ეგ არა. კაი, პატარა ორცხობილა. პატარა ორცხობილა. კაი. 3 2 1 კაცი. პატარა კაცი. ორცხობილა. კაი. ხო, ხო ნანახი. რა? პატარა კაცი. პატარა კაცი ნანახი მოხდი. ორცხობილას რას უშვე? აა. დავაი. დაიცა. კაცი და ნამცხვარი. ნამცხვარი და კაცი. მოდი. იყოს ეგ, რაც გაიფიქრე, რატომაც დამიმარცხე, კაი? 3 2 1 მეფე. პორტების მეფე. მე მანდ მივიდიოდი. მაგრამ თხა და მეფე. თხა და მეფე. თხა და მეფე. ვიღაც თხა და მეფე. იყოს. 3 2 1 მესი. აღმაშენებელი. ძმა რა მესი. აღმაშენებელი და მესი. აღმაშენებელი და მესი. აღმაშენებელი და მესი. ანუ აღმაშენებელი და მესი ძალიან მარტივია. იცი არ არის მარტივი. არა. აი, სო 3 2 1 ლეგენდა. არა, ბარსელონა უნდა მეთქო. აა მესი არის ბარსელონას აღმაშენებელი? კაი, 3 ლეგენდა ბარსელონა. აი, სო მესის გარდა სხვა ვინც არის და მე ვიცი 3 2 1 მარადონა. არა. არ ვიცი მარადონა მანდ იყო. ერთი სეზონი არ არის ბარსელონას ლეგენდა მარადონა. კაი, რონალდინო და მარადონა. რა იცი კიდე? მე ვიცნობ. კაი. 3 2 პელე. არა ბიჭო. კაი, კვარაცხელია? პელე. მიღა, კი არ და კვარაცხელია და პელე. სო. კაი. 3 2 1 ბეთლი. ტაჰა და ბეთლი. კაი, 3 2 1 ჩემპიონი. არა. დავიღალე. ბანი და ჩემპიონი. ბანი და ჩემპიონი. კაი. არა, ვერ მივედი. კაი. ვერ ვერ. კაი. კაი, 3 2 1. დაიცა, დაიცა. ბანი და ჩემპიონი. კაი. არა, კაი, ნუ იძახი. კაი, კაი. კაი, 3 2 1, კამი. კაი, ოთხჯერ მაგიტო თქვა ბიჭო. კაი, დავიღალე. იმედია მოგეწონათ. მაგარი ვიდეო იყო ჩემი აზრით. ნუ ჩვენ გავერთეთ. ერთად ვლაპარაკობთ, ვიღაც მოხუცმა ქალმა გვითხრა და ბებო ითვალისწინებთ აზრს. ხო, არ იჭიჭყინოთო თევზებივითო. აი დღეისთვის სულ ეს იყო დაგამშვიდობებით, იმედია ისიამოვნეთ ჩვენსავით, როგორც ჩვენ მოგვეწონა ეს ვიდეო და იმდენი ვიცინეთ, მგონი ამდენი ხანი კაი ხანი არ მიცინია, ამდენი ხანი კაი ხანი არ მიცინია. შემდეგ ვიდეომდე..